Kavalguchi patiosani tamashi, albatas titon sporti ari, qola sporti chemiazit patiosani ari. Saertos mekhurom patiosani tamashit upro miagtsev gamorjebas, vidre sva tamashit, sadats ara patiosani mekhur meisot. Nandudit sportchi qolotis patiosani mekhur. Ვიღაცა ჩართ, ხო, ჯარიმას აიღებ, ხანდახან მოკაჩავ მაიკაზე. Თუ უფრო აგრესიული ხარ ალბათ მოედანზე, ვიდრე ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მთელი პატიოსნება იმაში გამოიხატება, რომ მოედნის გარეთ ყველანი ერთად მეგობრებად ჩებით და რო გამოდივართ, ის რაც მოედანზე ხდება, ყველაფერი გვავიწყდება. Патриотизма ყველაზე ძალიან ალბათ გუნში უნდა მჟღავნდებოდეს, იმიტომ რომ გუნდური სულისკვეთება წარმატებისთვის საოცრებელი რამ არის. Патриосანი საჯი ეს ძალიან რთული არის, რადგან წაგებული გუნდი ძირითადად მაინც ცდილობს რომ რაღაც სხვას გადააბრალოს ის შეცდომები რაც თვითონ დაუშვეს, ასე რომ ყოველთვის წაგებული გუნდი უკმაყოფილებია საჯების, თუმცა მათ უნდა გააკეთონ წარმართვა თვითონ თამაში ისე, რომ რაც შეიძლება ნაკლებად იყოს შეცდომები, რა თქმა უნდა შეუცდომელი როგორც ჩვენ არავად, ისე საჯებიც არ არიან და ასე რომ უნდა ვაპატიოთ მათ. ყოველთვის მოთამაშე უკმაყოფილებია, თუმცა რომ არის მომენტი, როდესაც საჯის გაწოლებას იღებს, რომ აი საერთოდ არ ფიშვაში არ არის იმ მომენტთან რა არის ეს იმ მომენტი და თუ ამას ვერ აღსვებს.